ფსალმუნი დავითისი, კანონი მეთერთმეტე. ეკრძალეთ ერი ჩემის ჯულსა ჩემსა, მოყავთ ყური თქვენი სიტყვათა პირისა ჩემისათა, აღვაღო იგავით პირი ჩემი ვიტყოდე მე იგავთა დასაბამისათა, რაოდენი გვესმა და ვცანთ იგი და მამათა ჩვენთა გვითხრეს ჩვენ, არა დაეფარა შვილთა მათაგან ნათესავად სხვად, მიუთხრობდეს ქებულებასა უფლისასა და ძლიერებასა მისსა საკვირველებასა მისსა რომელ ქმნა. და აღდგა საწამებელი იაკობსა შორის და ჯული დადვა ისრაელსა შორის, რაოდენია მცდო მამათა ჩვენთა უწყებათ იგი შვილთა მათთა, რაითაც თესლმან სხვამან შვილნი რომელნი იშვებოდიან და აღსდგენ და მიუთხრობდნენ ამას შვილთა მათთა, რაითა დადვან ღმრთი სამიმართ სასოება იმათი და არა დაივიწყონ საქმეთა ღვთისათა და მცნებათა მისთა გამოეძიებდნენ, რაითა არა იქმნენ ვითაცა მამანი მათნი თესლ გვარძლინ და განმამწარებელ, თესლმან რომელმან არა წარიმართა გულითვისი და არცა სარწმუნო ყო ღმრთისა თანა სულითვისი. ძენი ეფრემისნი მომრთხმელნი და მოისარნი მშვილდებითა, იქცეს იგინი დღეს ამას წყობისასა, არა იმარხეს მათ აღთქმაი ღმრთისაი და სჯულსა მისა არა ინებესვლაი და დაივიწყეს მათ კეთილის ყოფათა მისთა და საკვირველებათა მისთა რომელ უჩვენა მათ წინაშე მამათა მათთა რომელ ქმნა საკვირველებანი ქვეყანასა მას ეგვიპტისასა და ველსა მას ტანეოსსა, განაპო ზღვაი და წიაღყვანა იგინი და დაადგინა წყალნი ვითარცა თხიერთა და უძღოდა მათ ღრუბლითა დღისი და ღამე ყოველ ნათლითა ცეცხლისათა, განაპო კლდე უდაბნოსა და ასვა მათ ვითარცა ღრმისაგან დიდისა, გამოადინა წყალნი კლდისაგან და გარდამოაცენა ვითარცა მდინარენი წყალნი და შეღავეს ძინეთს მერმეცა შეცოდებათ მისსა, განამწარეს მაღალი ურწყულსა და განცადეს ღმერთი გულთა შინა მათთა, თხოვა და საზრდელი სულთა მათთათვის და იდრტვინეს ღმრთისა და თქვეს, ნუ უძლოს მეა ღმერთმან გამზადება ტაბლაი უდაბნოსა შინა, ვინაიდ განგცა კლდესა და გამოიცნეს წყალნი და მდინარენი წარღვნიდეს, პურისა მოცემადცა ნუ უძლოსა, ანუ გამზადება ტაბლაი ერთსათვისა. ამისთვის ესმა უფალსა და განრისხდა და ცეცხლი აღატყდა იაკობსა შორის და რისხვაი ახდა ისრაელსაზე და რამეთუ არ არწმენა მათ ღმრთისაი და არცა ესვიდეს მაცხოვარებასა მისა და უბრძანა ღრუბელთა ზეგარდამო და ბჭეტი ცათანი განუხუნა და უწვიმა მათ მანანაი საჭმელად და პური ცათაი მოსცა მათ და პური ანგელოზთა ჭამა კაცმან საზრდელი მოუვლინა მათ განსაძღებელად, აღადგინა ბღვარი ცითგამო და გამოავლინა ძალითა თვისითა ჩრდილოი და აწვიმა მათ ზედა ვითარცა მიწაი ხორსი და ვითარცა ქვიშაი ზღვათაი მფრინველი მფრთოვანი და დაცვიო და შორის ბანაკისა მათისა გარემოს კარვებსა მათსა და ჭამეს და განძღეს ფრიად და გულისთქუმაი მათი მოსცა მათ და არა ხვებული ქნეს გულისთქმუმისა მათისაგან იყოღა საჭმელი პირსა მათსა და რისხვაი ღმრთისაი ახდა მათზე და მოსწყვიდნა მრავალნი მათგანი და რჩეულნი ისრაელისანი დაამხუნა. ამას ყოველსაზე და სცოდეს ვეღა და არ არწმენა საკვირველებათა მისთა. და მოაკლდეს ამაოები დღენი მათნი და წელიწადნი მათნი სწრაფით. რა ჟამს მოსრავნ მათ მაშინ ეძიებდიან მას და მოიქცევიედ და აღიმზთობიედ ღმრთისა მიმართ და მოიხსენეს რამე თუ ღმერთი მწე მათ და არს და ღმერთი მაღალი მხსნელ მათ და არს და შეიყვარეს იგი პირითა მათითა და ენითა მათითა ეცრუნეს მას, ხოლო გულნი მათნი არა წრფელიყვნეს მისსა მიმართ, არცა ერწმუნეს აღთქმასა მისსა. არამედ იგი თავადი არს მოწყალე და ულხინო ცოდვათა მათთა და არა განხრწნეს, განა მრავლა გარე მიქცევად გულისწყრომა იმისი და არა ღაგზებდა ყოველსა რისხვასა მისსა. და მოიხსენა რამე თუ ხორციელ არიან სულ წარმავალ დარღარა მომაქცეველ, რაოდენ გზის განამწარეს იგი უდაბნოსა ზედა და განარისხეს იგი ქვეყანასა ურწყულსა და მოაქციეს და განცადეს ღმერთი და წმინდა იგი ისრაელისა განარისხეს, არა მოიხსენეს ხელისა მისისა დღესა მას რომელსაცა იხსნა იგინი ხელისაგან მაჭირვებელთა მათთასა. ვითარ იგი დასხნა ეგვიპტეშინა სასწაულნი მისნი და ნიშნი მისნი ველსა მას ტანეოსსა და გარდააქცინა სისხლად მდინარენი მათნი და წვიმანი მათნი რაითა არა სვან, მიავლინა მათ და ძაღლის მწერი და შეჭამნა იგინი და მყვარი და განხრწნა იგინი და მისცა გესლსა ნაყოფი მათი და ნაშრომი მათი მკალსა, მოსროლა სეტყვითა ვენახები მათი და ლეღვსულელნი მათნი თრთვილითა, მისცა სეტყვასა საცხოვარი მათი და მონაგები მათი ცეცხლსა, მიავლინა მათ და რისხვაი გულისწყრომისა მისისაი, გულისწყრომაი და რისხვაი და ჭირი მივლინებით ანგელოზთა მიერ ბოროტთა. გზა უყო ალაგსა რისხვითა მისითა,. არა ჰრიდა სიკვდილისაგან სულთა მათასა და საცხოვარი მათი სიკვდილსა შეაყენა და დასცა ყოველი პირ მშროი ქვეყანასა ეგვიპტისასა დასაბამად ყოვლისა სალმობისა მათისა საყოფელ და შინა ქამისთა და წარმოუმართა ვითარცა ცხოველსაერსა თვისა და აღიყვანა იგი ვითარცა სამწყსო უდაბნოდ და უძღოდა მათ სასოებითა და არა შეეშინა და მტერნი მათნი დაფარნა ზღვამან და შეიყვანა იგინი მთასა მას სიწმინდისა მისისასა მთასა ამას რომელ მოუგო მარჯვენემან მისმან და განასხნა პირისაგან მათისა წარმართნი და განუწილა მათ საზომითა და მკვიდრებისაითა და დააშენა საყოფელი მათთა ტომები ისრაელისაი და განსადეს და განამწარეს ღმერთი მაღალი და წამებანი მისნი არა დაიცუნეს და მიაქციეს და შეურაცხყვეს ვითარცა იგი მამათა მათთა და გარდაიქცა ეს მშვილდად ელამად და განარისხეს იგი ბორცვებსა ზედა მათსა და კერპებითა მათითა აშურებდეს მას. ესმა ღმერთსა და უგულებელს ყო და შეურაცხწყო ფრიად ისრაელი და განიშორა მისგან კარავი სელომისი, კარავი რომელ დამკვიდრებულ იყო შორის კაცთა და მისცა ტყვედ ძალი მათი და სიკეთე მათი ხელთა მტერისათა და შეაყენა მახვილს ერი თვისი და სამკვიდრებელი თვისი უგულებელს ყო, ჭაბუკნი მათნი შეჭამნა ცეცხლმან და ქალწულნი მათნი არა იგლნოვნეს, მღვდელნი მათნი მახვილითა დაეცნეს და ქვრივნი მათნი არა იტირნეს და განიღვიძა ვითარცა მძინარემან უფალმან, ვითარცა ძლიერი რომელი იქარვებინ ღვინოსა და დასცა მტერნი მისთნი მართოლკუნ და საყვედრელად საუკუნოდ მისცნა იგინი. განიშორა მისგან კარავი იოსებისი და თესლი ეფრემისი არა გამოირჩია მან, არამედ გამოირჩია მან თესლი იუდაისი და მთა სიონი რომელ შეიყვარა და აღაშენა ვითარცა მარტორქისა სიწმინდე მისი ქვეყანასაზე და დააფუძნა იგი უქნისამდე და გამოირჩია მან დავით მონა ითვისი და შეიწყნარა იგი სამწყსოისაგან ცხოვართა ისა და ცხოვართა მუცელ ქნულთაგან გამოიყვანა იგი მწყსად იაკობ მონისა თვისისა და ისრაელ სამკვიდრებელისა თვისისა და მწყსიდა მათ უმანკოებითა გულისა მისისაითა და გონიერებითა ხელთა მისთაითა უძღოდა მათ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღმერთო შევიდეს წარმართნი სამკვიდრებელსა შენსა და შეაგინეს ტაძარი წმინდაი შენი, დადვეს იერუსალიმი ვითარცა ხილის საცავი, დასხეს მძორები მონათა შენთაი საჭმელად მფრინველთა ცისათა და ხორცნი წმინდათა შენთანი მხეცთა ქვეყანისათა. დასთხიეს სისხლი მათი ვითარცა წყალი გარემოს იერუსალიმსა და არავინ იყო მფლელ მათ და ვიქმნენი ჩვენ საყვედრელ მოძმეთა ჩვენთა, საცინელ და საკიცხელ გარემოისთა ჩვენთა, ვიდრემდის უფალო განირისხნეს სრულიად აღატყდეს ვითარცა ცეცხლი შური შენი, მიფინე რისხვაი შენი თესლთა ზედა რომელთა არა გიციან შენ და მეფეთა ზედა რომელთა სახელსა შენსა არ ახადეს, რამეთუ შესჭამეს იაკობ და ადგილი იმისი მოაოხრეს. ნუ მოიხსენებ უჯულოებათა ჩვენთა პირველთა, სთვად მეწიენ ჩვენ წყალობაი შენი უფალო, რამეთუ დაღვგლა ხაკენით ჩვენ ფრიად. შემეწიენ ჩვენ ღმერთო მაცხოვარო ჩვენო დიდებისათვის სახელისა შენისა. უფალო მიხსნენ ჩვენ და მილხინე ჩვენ ცოდვათა ჩვენთაგან სახელისა შენისათვის, ნუსა და თქვან წარმართა სადა არს ღმერთი იგი მათი და განცხადებული იყავნ წარმართთა შორის წინაშე თვალთა ჩვენთა შურისგებაი სისხლისა მის მონათა შენთა ისა რომელ დაითხრია. შევედინ შენ წინაშე სულთქმაი შებორკილებულთაი, სიმდიდრითა მკლავისა შენისაითა შეეწიე შვილთა მოკლულთასა, მიაგე გარემოისთა ჩვენთა შვიდწილად წიაღთა მათთა ყვედრებაი მათი, რომელ გაყვედრე შენ უფალო, ხოლო ჩვენ ერნი შენი ვართ და ცხოვარნი სამწყსოისა შენისანი, აღგიარებდეთ შენ ღმერთო უკუნისამდე და თესლითი თესლადამდე მიუთხრობდეთ ქებულებასა შენსა. რომელი ემწყსი ისრაელსა მოიხილე, რომელი უძღვი ვითარცა ცხოვარსა იოსებსა, რომელი ჰზის ზედა ქერაბინთა განცხადე, წინაშე ეფრემ და ბენიამენ და მანასესა, აღადგინე ძლიერებაი შენი და მოვედ ცხოვრებად ჩვენ და ღმერთო მომაქციენ ჩვენ და გამოაჩინე პირი შენი და ვცხონდეთ. უფალო ღმერთო ძალთაო ვიდრემდის განირისხნე ლოცვასა ზედა მონათა შენთასა. მაჭამებ ჩვენ პურსა ცრემლითა და მასვამ ჩვენ ცრემლთა საწყაულითა. მყვენ ჩვენ სახდომელ გარემოისთა ჩვენთა და მტერნი ჩვენი მეკიცხვიდეს ჩვენ. უფალო ღმერთო ძალთაო მომაქციენ ჩვენ და გამოაჩინე პირი შენი და ვცხონდეთ. ვენახი ეგვიპტით ცვალე განასხენ წარმართნი და დაასხ იგი. გზა უყავ წინა შემისა და დანერგენ ძირნი მისნი და აღავსო ქვეყანაი. დაფარნა მთანი ჩრდილომან მისმან და ბაბილოთა მისთა ნაძუნი ღმრთისანი, მის წვდნა რქანი მისნი ზღვადამდენ და მდინარედმდე მწვალნვილნი მისნი. აწრად მოჰღადეს ღუდე მისი და მოჰყურძნიან მას ყოველნი თანაწარმავალნი გზისანი. განყრუნა იგი ეშუმან მაღნარისამან და ბრალგუნმან ძვინმარენმან მოძუა იგი. ღმერთო ძალთაო მომაქციენ ჩვენ, გარდამოიხილე ზეცი დაიხილე და მოხედევე ნახსა ამას და დაამტკიცე ესე რომელ დაასხა მარჯვენებმა შენმან და ძესაზე და კაცისასა რომელ განაძლიერე შენ და მომწვარი ცეცხლითა და მოოხრებული რიცხვითა პირისა შენისაითა წარწყმდენ. იყავნ ხელი შენი კაცსაზე და მარჯვენე შენი ძესაზე და კაცისასა რომელ განაძლიერე შენ და არა განგეშონე ჩვენ შენგან, მაცხონენ ჩვენ და სახელსა შენსა ვხადოდით. უფალო ღმერთო ძალთაო მომაქციენ ჩვენ და გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და დავსცხონდეთ. უგალოდით ღმერთსა მწერსა ჩვენსა, ღაღადებით ღმრთისა იაკობისა, აღიღეთ ფსალმუნი და ეცით ბომღანსა, საგალობელი სახარულევანი ებნითა, დაჰბერეთ ახლისთვის თავთა ნესტვითა, ბრწყინვალესა დღესა დღესასწაულისა ჩვენისასა, რამე თუ ბრძანება იარს ესე ისრაელისაი და სამართალი არს ღმრთისა იაკობისი, წამებად იოსების თანა დადვა ესე, რაჟამს გამოვიდოდა იგი ქვეყანით ეგვიპტით, ენაი რომელ არა იცოდა ესმა, განიშორა ტვიროსთა ბეჭნი მისნი და ხელნი მისნი გოდრითა მონებასა, ჭირსა მხადე მე და გიხსნა შენ, მესმა შენი დაფარულთა შინა ნიავქარისასა, გამოგცადე შენ წყალთა მათ ზედაცილობისათა, ისმინე ერო ჩემო და გიწამო შენ და ისრაელო ისმინო თუ ჩემი, არა იყო შენ შორის ღმერთი საწუთოი, არცა თაყვანისცენ შენ ღმერთსა უცხოსა, რამე თუ მე ვარ უფალი ღმერთი შენი, რომელმან აღმოგიყვანე შენ ქვეყანით ეგვიპტით, განავრცე პირი შენი და აღავსო ეგე და ერმან ჩემან არა ისმინა ხმისა ჩემისაი და ისრაელი მი არა მერჩდა და განავლინენ იგინი საქმეთა ებრ გულთა მათაისა, რაითა ვიდოდიან საქმეთა შინა მათთა, მოკე თუმცაერსა ჩემსა ესმინა ჩემი და ისრაელი თუმცა გზათა ჩემთა სრულიყო, ვითარცა არა რაითა მცა მტერნი მათნი დამემდაბლნეს და მაჭირვებელთა მათთაზე და დამცა მედგა ხელი ჩემი, მტერნი უფლისანი ეცრუნეს მას და იყოს ჟამი მათი საუკუნოდ და აჭამა მათ სიპოხისაგან იფქლისა და კლდისაგან თაფლისა განაძღნა იგინი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღმერთი დადგა შესაკრებელსა ღმერთასა, ხოლო შორის ღმერთნი განიკითხნეს, ვიდრე მთის ჯიდეთ სიცრუეთა და თვალთა აღებდით ცოდველთა, უსაჯეთ ობოლსა და გლახაკსა მდაბალი და დავრდომილი განამართლეთ, განარინეთ გლახაკი და დავრდომილი და ხელთაგან ცოდვილისათა იხსნენით იგი, არასნეს არცა გულისხმა ხვეს და ბნელსა შინავლენან, შეიძნეთ ყოველნი საფუძველნი ქვეყანისანი, მევც თქუ ღმერთნი სამე ხართ და შვილნი მაღლისანი თქვენ ყოველნი, ხოლო თქვენ ვითარცა კაცნი მოსწყდებით და ვითარცა ერთი მთავართაგანი დაეცემით, აღზრდე ღმერთო განსაჯე ქვეყანაი, რამე თუ შენ დაიმკვიდრო ყოველთა შორის წარმართთა. ღმერთო ვინ გემსგავსო შენ, ნუ დასდუმნები ნუცა დამშვიდნები ღმერთო, რამე თუ ესერა მტერთა შენთა იზრახეს და მოძულეთა შენთა აიღეს თავი,ერსა შენსაზე და ძმაცვიდეს ზაკვით და განიზრახეს წმინდათა შენთათვის და თქვეს, მოვედით და მოვსრინეთ იგინი თესლთაგან და არღარა მოიხსენო სახელი ისრაელისაი, რამე თუ ზრახეს შეთქმით ურთიერთარს და შენთვის აღთქმა ჰყვეს. ბანაკმან იდუმელთამან და ისმაიტელთამან, მოაბ და აგარიანთა, გებალ, ამონ და ამალეკ და უცხო თესლთა დამკვიდრებულთა თანა ტვიროსისათა და რამე თუ ასურცა მოსრულიყო მათთანავე და ექმნეს თანაშემწე ძეთა მათ ლოთისათა. ყვენ იგინი ვითარცა მადიამი და სისარა და ვითარცა იაბინ ხევსა მას კიშონისასა, მოისრნეს იგინი აენდორ შინა და იქმნეს იგინი ვითარცა სკორე ქვეყანისაი. დასცენ მთავარნი მათნი ვითარცა ორებ და ზიბ და ზეებე და სალმონა, ყოველნი მთავარნი მათნი, რომელთა თქვეს დავიმკვიდროთ თვისაც სიწმინდე ღმრთისაი, ღმერთო ჩემო, ყვენ იგინი ვითარცა ურმის თვალი და ვითარცა ლერწამი წინაშე პირისა ქარისასა, ვითარცა ცეცხლმან რაი მოწუნის მაღნარნი და ვითარცა ალმან რომელმა შეწუნის მთანი,. ეგრეც დევნე იგინი ნიავქარითა შენითა და რისხვითა შენითა შეაძაწუნე იგინი აღავსე პირი მათი გინებითა და მოიძიონ სახელი შენი უფალო, რწღნოდეთ და შეძწუნდეთ უკუნითი უკუნისამდე და სიცხვლეულ იქნედ და წარწყმდედ და სცნედ რამე თუ სახელი შენი უფალ არს და შენ მხოლო იმ აღარ ხარ ყოველსა ქვეყანასაზე და ვითარ საყვარელ არიან საყოფელნი შენი უფალო ძალთაო, სურის და მოაკლდები სულსთა ჩემსა ეზოთა მიმართ უფლისათა, გული ჩემი და ხორცნი ჩემნი იხარებდეს ღმრთისა მიმართ ცხოველისა და რამე თუ სირმანცა ჰპოვა თავისა თვისისა სახლი და გვრიტმან ბუდე თვისი, სადა დაისხნეს მართვენი თვისნი საკურთხეველი შენი უფალო ძალთაო, მეუფეო ჩემო და ღმერთო ჩემო. ნეტარ არიან რომელნი დამკვიდებულ არიან სახლსა შენსა უკუნითი უკუნისამდე გაქებდე შენ, ნეტარ არს კაცი რომლისა შეწევნა იმისი შენგან არს, აღსვლა ი გულსა თვისა დაიდვა ღელე სამას გლოვისასა ადგილ სამას რომელსაცა აღუთქუა და რამე თუ კურთხევა იმ მოსცეს რომელმანცა სჯული დასდვა, ვიდოდიან იგინი ძალითი ძალად და გამოუჩნდეს მას ღმერთი ღმერთთა ისიონს. უფალო ღმერთო ძალთაო ისმინე ლოცვისა ჩემისაი, ყურადიღე ღმერთო იაკობისაო მწეო ჩვენო იხილე ღმერთო და მოხედენ პირსა ცხებულისა შენისასა. რამე თუ სჯობს დღე ერთი ეზოთა შინა შენთა უფრო ის 1000-თა მათ, ვირჩიე მე მივრდომა ის სახლსა ღმრთისა ჩემისასა, უფრო ის ვიდრე ღარა დამკვიდრებად ჩემ და საყოფელსა ცოდვილთასა, რამე თუ წყალობაი და ჭეშმარიტებაი უყვარს უფალსა, მადლი და დიდებაი მოსცეს ღმერთმან, უფალმან არა მოაკლოს კეთილი, რომელი მლენან უბიწოდ. უფალო ღმერთო ძალთაო ნეტარ არს კაცი რომელი გესავს შენ. გთნდა უფალო ქვეყანაი შენი მოაქციე ტყვე იაკობისი, მიუტევენ უსჯულოებანიერსა შენსა, დაფარენ ყოველნი ცოდვანი მათნი, დააცხრე ყოველი გულისწყრომაი შენი, მოაქციე რისხვისაგან გულისწყრომისა შენისა, მომაქციენ ჩვენ ღმერთო მაცხოვარო ჩვენო და გარე წარაქციე რისხვაი შენი ჩვენგან. ნუ უკუნისამდე მრისხავ ჩვენ, ნუცა განაგრძობ რისხვასა შენსა თესლითი თესადამდე. ღმერთო შენ მომაქცინე და მაცხოვნენ ჩვენ და ერი შენი იხარებდეს შენდამი. მიჩვენე ჩვენ უფალო წყალობაი შენი და მაცხოვარებაი შენი მომეც ჩვენ. ვისმინო მე რასაცა მეტყოდის უფალი ღმერთი ჩემი, რამე თუ იტყოდის იგი მშვიდობასა ერისა თვისისა ზედა და წმინდათა მისთა ზედა და მათ ზედაცა რომელთა მოუქცევიან გულნი მისნი მიმართ, რამე თუ ახს მოშიშთა მისთა მაცხოვარებაი მისი, დამკვიდრება დიდებაი მისი ქვეყანასა ჩვენსა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი შეიმთხვინეს, სიმართლემან და მშვიდობამან ამბორს უყვეს, ჭეშმარიტებაი ქვეყანით აღმოსცენდა და სიმართლეზეც გამოჩნდა. და რამე თუ უფალმან მოსცეს სიტკბოებაი და ქვეყანამან ჩვენმან გამოსცეს ნაყოფი თვისი, სიმართლე მის წინა შევიდოდის და დადვას გზად სვლაი თვისი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ..